ჩათვალეთ, რომ თუ ნამახვანის ჰესი აშენდება, ლეჩხუმი აღარ იარსებებს. საქართველოს ერთი ლამაზ კუთხე მოაგდება თაგვარის საერისთავო. არის სოფელი ტვიში. სოფელ ტვიში მოდის უნიკალური ღვინო ტვიში. მთელ მსოფლიოში ერთ-ერთი ცნობილზე ცნობილი ნახევრადყმილი ღვინო. არ იქნება არც ტვიში, არც ღვინო ტვი, არ იქნება სოფელი ორხვი. და არ იქნება ნახევარი რიონის ხეობა იმ ლეჩხუმის ულამაზეს ხეობა დღნორისა დერჩი და ამ შემდეგ ეს ულამაზეს ასათიანების, ახვლედიანების ამათი ბუდე. და რისი გულისთვის, რომ საქართველოს, რომელსაც არაფერში არ ჭირდება ელექტროენერგია, იმდენი ელექტროენერგია რო ყიდის 4 თეთრ თუ 4 ცენტად თუ თურქეთში, როგორც ამბობენ. და წარმოიდგინე, რომ ნამახვანი უნდა აუშენო და დაუფარონ ნახევარი ლეჩხუმი. ეს არის მე რომ მკითხო ყველაზე დიდი პრობლემა ამ წუთში, რომ არ შეიძლება ლაჯანურის ესმა მოსპო ლეჩხუმი. გადაღმა და აი ცხენისწყლის ხეობა და ლაჯანურის ხეობა აღარ არსებობს. ნუ აი მარტო ლაილაში ჩვენ სოფელს 150 ჰექტარი ვენახი ჩაუძირა. ლაჯანურის ესმა 150 ჰექტარი ალექსანდროვის და მუჟურეთ აი ხვანჭკარაის დაზადება იმის ოაზე. აი ცხენისწყლის ხეობაში ცაგერიდან სოფელ აღვამდე დაახლოებით 300 ჰექტარი მისა წაიღო მთელი აღვის ჭალები. უზურფასესი სახნავსათეს სავარგული 105 მეგავატიანი ჰესიდან ხა ენერგოპრო არის ჩეხურია თუ ნაციონალური მოძრაობის და ეგ არავინ არ იცის მე რამათ ვარ დარწმუნებული ამათია ნაციონალური მოძრაობის ყველაფერი საქართველოს 105 მეგავატიდან 1 მეგავატს არტოვებენ თქვა თავის ფასში რასაც გვია 0.5 ხა მე 6 წელი ვიყავი სამეთვალყურეობის საბჭოს თავმჯდომარე 3 ჰესი და წარმოიდგინეთ რა მაგი ვიცი ყველაფერი აი ზეპირად გაწერილი რა 0.4 ჯდება 1 მეგავატი ელექტროენერგია 1 კილოვატი ელექტროენერგია არა ამ წუთში მე არის ვინაშენებს მე ვიცი რომ განხილვა ორჯერ იყო ჩვენთან აქ ჩვენ დარბაზში რომელსაც მივიღეთ მონაწილეობა ამის შემდეგ ქუთაისში იყო განხილვა ქალაქის სიმაში რა ქვია მერიაში და იქაც მივიღეთ მონაწილეობა ჩვენ და შემდეგ რო გადაწყდა და შენდება და ვისთან დაიდო ხელშეკრულება და ვინაშენებს აი დღეს ჩემთვის ანგადად უცნობია. მეგობრებო, ეგეთო, იქ კანადელები ის რა ქვია კორეელები იყვნენ და თურქები იყვნენ. მე ასე ვიცი. მაგრამ აი ახლა რომელი შემოვიდა და რომელი მოკიდახელი და მშენებლობა გავიგე რომ დაწყებულია. რა სამუშები, სამოსამზადებელი სამუშები ტვიში არ დაწყებული, ორხვის ხიდის გამაგრებით სამუშები მიმდინარეობს და ვინ არის კერძოდ ინვესტორი და ვინაკეთებს რა თქმა უნდა მე ბოლოს ქუთაის შეხვედრა სადავეს არის იქ იყო დავა აი ამ იმაზე რომ აი შეიძლება მოსალოდნელი იყო ბევრი რაღაცები და გამახვილეს განსაკუთრებით ქუთაისში ყურადღება რომ აი ამ წყლის დონეს მატება კერძოდ ნამოხვანში და ტვიშის რეგიონში შეიძლება გამოიწვიოს აი კასიტურ გვიებში წყლის გაჟრება და შეიძლება მოხდეს რაღაც აი ესე ამ დენოზე იდგა და იმ შემდეგ მე განხილვას დავასრულებდა და ალბათ ძნელია ჩემთვის ხარო და გარემოს დაცვის დოკუმენტის გარეშე ალბათ გიჟი არ იქნებოდა იმის დაიწყო მუშაობა.